გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 2 საათზე. მე ნუცაკოპალიანი ვარ და გამოშვებაში თქვენ ნახავთ. სტრასბურგის სასამართლო რუსეთიდან დეპორტირებული საქართველოს მოქალაქეების საქმეზე გადაწყვეტილებას რამდენიმე წუთში გამოაცხადებს. თბილისში სავარაუდოდ H1N1 ვირუსით 30 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. ბუნებრივი აირის გაჟონვის კიდევ ერთი შემთხვევა თბილისში. სამწუხაროდ არის მსხვერპლი. 7 ადამიანია გარდაცვლილი. შემთხვევა ქეთევან-წამებულის ქუჩაზე მოხდა. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, გარდაცვლილები ხელოსნები არიან, რომლებსაც ნაქირავებინაში შიდა წვის გამათბობელი ჰქონდათ დამონტაჟებული. ქრონიკის გადამღები ჯგუფები მუშაობენ ადგილზე. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვექნება სოფო ოხანაშვილი ჩავთოთ პირდაპირ ეთერში. სოფო, რა ინფორმაცია გაქვთ და რა ხდება ამ დროისთვის ადგილზე? ჩვენ ვიმყოფებით იმ შენობასთან, კორპუსთან, სადაც შემთხვევა მოხდა. ჩვენი ინფორმაციით შემთხვევის და გარდაცვალების მიზეზი იყო სწორედ ბუნებრივი აირის გაჟონვა. ამ დროისთვის, როგორც თქვენც ხედავთ კადრში, ის სადარბაზო, სადაც 7 ადამიანი იპოვეს გარდაცვლილი, შემოსაზღვრულია პოლიციის ლენტით. აქ არიან მობილიზებულები, საპატრულო პოლიციის თანამშრომლები. ჩვენ ვხედავთ ასევე სახანძრო მანქანას, სამაშველო ეკიპაჟებს, ასევე სასწრაფო დახმარების ბრიგადებს. ადგილზე, როგორც ჩვენ გვეუბნებიან ადგილობრივები, ძალიან მალე გამოძახებიდან მოვიდნენ ყაზტრანსგაზის წარმომადგენლები. ისინი სავარაუდოდ ამოწმებენ კორპუსს, თვითონ სახლს. ჩვენ შიგნით შესვლის შესაძლებლობა არ გვაქვს, ამიტომ ზუსტი ინფორმაცია კონკრეტულად რა სამუშაოებს ატარებენ ისინი ჩვენთვის უცნობია. როგორც უკვე მაყურებელმა მოისმინა, ქეთევან-წამებულის ქუჩაზე ერთ-ერთ კორპუსში მე-7 სართულზე აღმოაჩინეს 7 გარდაცვლილი. მიზეზი გარდაცვალების ჩვენი ინფორმაციით არის გაზის გაჟონვა. როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, ჩვენ ერთ-ერთთან შევძელით გასაუბრება, მათ არ უგრძნიათ გაზის სუნი ამ დრომდე და ამ დრომდე არც საჭიროება არ გამხდარა კორპუსში ყაზტრანსგაზის თანამშრომლების გამოძახების. იყო 7 ადამიანი, მაქსიმალური წლოვანება 35 წლამდე იყვნენ და ანუ გაზის ეგრეთ წოდებული კალონკა გაიხსნა და ნამწოვი შიგნით შემოიტანა. რის შედეგადაც ანუ როგორც ჩანს გაჟონა გაზმა, მაგრამ სუნი ან რაიმე არ ყოფილა, ანუ CO-ს გამოყოფა მოხდა, რის შედეგადაც ყველა ზოგი საწოლზე დაწოლილი, ანუ მოახდინეს მათი პოვნა, ზოგი სააბაზანოსთან და ასე შემდეგ 7 ადამიანი გარდაცვლილია. იცნობდი თქვენ ამ ადამიანებს? არა, როგორც ვიცი, ქირით იყვნენ გადმოსულები. და როდესაც მათმა ანუ მუშაობდნენ და მათმა მეთაურმა მოაკითხა რომ ენახათ გარდაცვლილი იპოვა ყველამ და კარების გაღებასთან დაკავშირებით არ მაქვს ინფორმაცია. ანუ აქ ცხოვრობდნენ თუ ამ სახლში მუშაობდნენ? ამ სახლში ცხოვრობდნენ ქირით. მადლობა. ანუ თქვენ დადასტურებულად გვეუბნებით რომ სუნი ამ მსგავსი რაღაც არ ზუსტად ვიცით, იმიტომ რომ არც სამეზობლოში არავის არაფერი მსგავსი არ უგრძნია. ჩვენი ინფორმაციით გარდაცვალების მიზეზი გახდა CO2, რომელიც გამათბობლიდან დაგროვდა ოთახში და ეს გახდა სწორედ 7 ადამიანის გარდაცვალების მიზეზი. როგორც მაყურებელმა მოისმინა, ეს ადამიანები სავარაუდოდ არიან ხელოსნები, რომლებიც ამ კორპუსში ცხოვრობდნენ ქირით. მომხდართან დაკავშირებით პირველი განმარტება გააკეთა ჯანდაცვის მინისტრმა. ქეთევან-წამებულის ქუჩაზე სამწუხაროდ მოხდა უბედური შემთხვევა და 7 ადამიანი არის გარდაცვლილი. წინასწარ მონაცემებით ეს არის ხუთავი აირით CO2 გარდაცვალება. რაც შეეხება სხვა დეტალებს, ადგილზე უკვე დეტალურად მიმდინარეობს გამოძიება და იმედია მალე გვექნება შედეგები. დაშავებულებზე ინფორმაცია არ მაქვს, დაშავებულები არ არიან, სამწუხაროდ 7 ადამიანი გარდაცვლილია. ამ დროისთვის შემთხვევის ადგილზე, როგორც გითხარით, მობილიზებულია თითქმის ყველა შესაბამისი სამსახური, მიმდინარეობს შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები, სავარაუდოდ კორპუსს მთლიანად სწავლობენ ყაზტრანსგაზის თანამშრომლები. დეტალები მომხდართან დაკავშირებით მოგვიანებით გახდება ჩვენთვის ცნობილი. მადლობა, სოფო ოხანაშვილი საუბრობდა შემთხვევის ადგილიდან პირდაპირ ეთერში. ახლა დღის პოლიტიკური ამბები საქართველოს მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილების მოლოდინშია. რამდენიმე წუთში გამოაცხადებს სტრასბურგის სასამართლო დეპორტირებულთა საქმეზე გადაწყვეტილებას. ის მოქალაქეები ელოდებიან ვერდიქტს, რომლებმაც 2006 წელს დეპორტაცია, არაადამიანური მოპყრობა და რუსული აგრესია საკუთარ თავზე გამოსცადეს. ნატა მახულაძე მუშაობს თემაზე. ნატა, იმ შემთხვევაში თუ რუსეთს დაეკისრება კომპენსაციის გადახდა, თუმცა აღსრულებაზე უარს იტყვის, რა ბერკეტები არსებობს ამ შემთხვევაში?
ამ შემთხვევაში, როგორც მმართველი გუნდის წევრები ამბობენ, აუცილებელია საერთაშორისო საზოგადოებამ პედალირება მოახდინოს კრემლზე, რომ მან დროულად გადაიხადოს კომპენსაცია სტრასბურგის ვერდიქტის შემდეგ. ვინაიდან ქართულ მხარეს იმედი აქვს, რომ სტრასბურგის გადაწყვეტილება იქნება ადეკვატური, ჯერ კიდევ 2014 წელს საქართველოს სასარგებლოდ მიიღო გადაწყვეტილება სტრასბურგმა და დაადგინა, რომ საქმის არსებით ნაწილში, რომ იყო 2006 წელს არაადამიანური მომხრობა ქართველების მიმართ, მაშინ როდესაც ისინი გამოაძევეს რუსეთის ფედერაციიდან. ეს ჩვენ ძალიან პოზიტიური მოლოდინი გვაქვს სტრასბურგის სასამართლოსგან, განისაზღვრება პროცედურებით, როგორ უნდა გადაიხადოს თანხები კომპენსაციისა ყველა ამ პირის მიმართ რუსეთის ფედერაციამ. ეს არის ერთგვარი მორალური მდგენელი, მაგრამ ამას გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური მდგენელი. ეს არის სიმართლის დადგენა ევროპული სასამართლოს მხრიდან, სიმართლეზე ხაზის გასმა, რომ პატარა ქვეყანა პატარა სახელმწიფო როგორც საქართველოა, ხოლო მისი პარტნიორების და ესეთი მნიშვნელოვანი საერთაშორისო ინსტიტუტების მეშვეობით კიდევ ერთხელ თელს მსოფლიოს udasturებს იმ ფაქტს, რომ ქართული მხარე იყო აბსოლუტურად მართალი რუსეთთან მიმართებით არსებულ იმ დავაში, რომელიც 2006 წლის ცნობილი მოვლენების ფონზე წარმოიშვა. ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან უპირველეს ყოვლისა, რომ მოხდეს შესაბამისი პედალირება რუსეთზე, რომ მან შეასრულოს ის ვალდებულებები, რომელიც ამ სასამართლო გადაწყვეტილებიდან გამომდინარე იქნება და ზოგადად მას რუსეთის ფედერაციას საერთაშორისო შეთანხმებებიდან გამომდინარე გააჩნია საქართველოს მიმართებაში. საქართველოს მხარები იმუშავა საკმაოდ ინტენსიურად. წარმოდგენილი იყო სასამართლოში მტკიცებულობათა ერთობლიობა, სადაც დასტურდება, რომ ეს იყო უკანონო რეაქცია და უკანონო ქმედება საქართველოს მოქალაქეების მიმართ, ასე რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსგან, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ განაჩენიც და გადაწყვეტილებაც იქნება ამგვარი და საქართველოს მოქალაქეების სასარგებლოდ იქნება გადაწყვეტილება მიღებული, იმიტომ რომ ეს ფაქტის სახეზეა ხელის გულზე დევს ის კანონდარღვევა, რომელიც რუსეთის ფედერაციამ საქართველოს მოქალაქეების მიმართ ჩაიდინა. მე ცალსახად მაქვს მოლოდინი, რომ სტრასბურგის სასამართლო მიიღებს ობიექტურ, სამართლიან და შედეგზე ორიენტირებულ გადაწყვეტილებას. საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ არსებით ნაწილზე გადაწყვეტილება სასამართლომ 2014 წელს მიიღო, მას შემდეგ დაიწყო დავა უკვე პროცედურულ ნაწილზე, ანუ კომპენსაციების ნაწილთან დაკავშირებით და სწორედ ამ გადაწყვეტილებას დაახლოებით 20 წუთში ელოდება საქართველოს მოსახლეობა. სულ 1795 ადამიანია სიაში, რომელმაც კომპენსაცია უნდა მიიღოს. ზოგადად იუსტიციის სამინისტრომ 2014 წლის შემდეგ საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები აწარმოა, ვინაიდან 2012 წლამდე მხოლოდ 118 ადამიანის მონაცემი იყო დამუშავებული და გადაგზავნილი სტრასბურგში. ამის შემდეგ უკვე დაიწყო იდენტიფიკაცია ადამიანების, რომლებიც გამოაძევეს და მათ მიმართ განხორციელდა არაადამიანური მოპყრობა. 345 ადამიანმა პირველ ეტაპზე განაცხადა თანხმობა, რომ ისინი ყოფილიყვნენ სიაში, რომელიც გაიგზავნებოდა სტრასბურგში. 25 ადამიანმა უარი თქვა, ვინაიდან ისინი დაბრუნდნენ რუსეთის ფედერაციაში საცხოვრებლად. საბოლოო ჯამში ერთწლიანი მუშაობის შედეგად დაგროვდა 1795 ადამიანი, რომელიც სიაშია, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ეს სია გაიზარდოს, ვინაიდან არსებობს კიდევ ინდივიდუალური სარჩელებიც. ჩვენ გვაქვს წმენა და მოლოდინი, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება კომპენსაციის განსაზღვრის ნაწილში იქნება ისეთი, რასაც მოელის ქართული საზოგადოება, რაც შეესაბამება იმ დაზარალებულების ინტერესებს, ვის ინტერესებსაც იცავდა იუსტიცია. წარვადგინეთ 1795 ადამიანის სია. ამიტომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ კომპენსაცია მიიღოს რაც შეიძლება მეტმა დაზარალებულმა. მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდება სტრასბურგის ვერდიქტი, მონიტორინგს თუ როგორ მოხდება აღსრულება გადაწყვეტილების განახორციელებს ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტი. მადლობა, ნატა მახულაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 1200-ზე მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი 2018 წლის ანგარიში ინფრასტრუქტურის მინისტრმა წარადგინა პრემიერთან ერთად. პროექტებს შორის მაიას ქიტიშუმა გამოყო ყველაზე გრძელი ხიდი, რომელიც 1 კილომეტრზე მეტია, 2 კილომეტრზე მეტი სიგრძის გვირაბი და კობი-გუდაურის საბაგირო. მამუკა ბახტაძის განცხადებით, ახლა მთავარი ამოცანაა, რომ 2022 წლის ჩათვლით დასრულდეს ყველა ძირითადი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები.
რომელიც 2018 წელს ასევე შედარებით ჯამში ეს არის 2 მილიარდის ღირებულების სამუშაოები, რომელიც არის 1400 პროექტი რეგიონების განვითარებისთვის. ამ პროექტებში არის გაერთიანებული როგორც წყალმომარაგება, კანალიზაციების სისტემების მოწესრიგება, ასევე მაგისტრალური საერთაშორისო მნიშვნელობის მაგისტრალური ახალი გზების მშენებლობა, არსებული შიდა სახელმწიფოებრივი გზების რეაბილიტაცია, სოფლის გზების მშენებლობა და რეაბილიტაცია, ასევე სტიქიების პრევენციაზე ვისაუბრეთ საკმაოდ ბევრი, იმიტომ რომ სტიქიების პრევენციაც ასევე ის მიმართულება, რომელზეც ჩვენ 2019 წელს განსაკუთრებული აქცენტის გაკეთებას გეიგმავთ. 2012 წელთან შედარებით ჩვენ ფაქტიურად გავასამაგეთ ბიუჯეტი ამ მიმართულებით, ხოლო შარშანელ წელთან შედარებით ჩვენ 20%-ით გავზარდეთ 2019 წლის ბიუჯეტი ჩვენი რეგიონებისთვის, მისი ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის და 2019 წელს ის შეადგენს დაახლოებით 2 მილიარდ ლარს. ნებისმიერი დამატებითი ინვესტიცია ჩვენს რეგიონალურ ინფრასტრუქტურაში ნიშნავს დამატებით სიცოცხლეს ჩვენი რეგიონებისთვის, ნიშნავს დამატებით შესაძლებლობებს ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენს რეგიონებში. ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის მთავარი ამოცანა გახლავთ ინკლუზიურის და ისეთი ტიპის და რომელიც შეეხება ყველა მოქალაქეს. ეს მიიღწევა მხოლოდ სწორი და თანაბარი რეგიონალური განვითარებით. ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო მთავრობა ყაზბეგის ტერიტორიაზე პრეტენზიას აცხადებს. საკითხზე გერმანულ გამოცემასთან დიმიტრი მედოვმა ისაუბრა. დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით მცხეთა-მთიანეთის ეს ტერიტორია ისტორიულ აღმოსავლეთ ოსეთს წარმოადგენს და ადრე თუ გვიან ოს ხალხს დაუბრუნდება. მედოვის თქმით, ოსურმა მხარემ საკითხი ჟენევის დისკუსიაზე არაერთხელ წამოწია. სკანდალური ინტერვიუ დე-ფაქტო უწყებამ საკუთარ ვებგვერდზეც განათავსა. ოფიციალური თბილისი კი საპასუხოდ გერმანული გამოცემის Neues Deutschlandis სარედაქციო პოლიტიკას მიმოიხილავს. საგარეო უწყების ცნობით გამოცემა გამოირჩევა რუსეთის მიმართ დადებითი განწყობით. მასში ძირითადად გამოქვეყნებულია ისეთი მოსაზრებები, რომლებიც ამართლებს რუსეთის აგრესიულ ქმედებებს და ჰეგემონურ დამოკიდებულებას პოსტსაბჭოთა სახელმწიფოების მიმართ. ამასთან საქართველოს საელჩოს კომუნიკაცია ჰქონდა გერმანულ გამოცემასთან და მას მიეწოდა დეტალური ინფორმაცია ცხინვალის რეგიონის სამართლებრივ სტატუსთან დაკავშირებით. ჩვენმა საელჩომ გერმანიაში კომუნიკაცია დაამყარა აღნიშნულ გამოცემასთან, განუმარტა მათ არსებული ვითარება ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მათ შორის ცხინვალის რეგიონის სამართლებრივი სტატუსი და მიაწოდა ინფორმაცია იქ არსებული ვითარებაზე. როგორც გითხარით, ჩვენი პოზიცია ასეთია, რომ აღნიშნული პუბლიკაცია ნამდვილად არ იმსახურებს იმაზე ზედმეტ ყურადღებას, ვიდრე ჩვენ ამას ვანიჭებთ, იმაზე ზედმეტ მნიშვნელობას თავისი ხასიათი, თავისი შინაარსის აბსურდულობიდან გამომდინარე. რაც შეეხება ევროკავშირის პოზიციას რუსეთის მიერ ოკუპირებული რეგიონების მისამართით, მკაფიოა ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ ამ პოზიციას არ შევცვლით არც ერთ შემთხვევაში და გავაგრძელებთ მის დაცვას ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების ჭრილშიც. ეკაბესელია საქართველოში დაბრუნდა. დღეს მოვისმენთ მის განმარტებას თუ რას გულისხმობდა საჯარო წერილებში. უმრავლესობის წევრის Facebook პოსტები პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ჩანაწერების გავრცელებას მოჰყვა, რაზეც მართველ გუნდში ჯერ კიდევ კეთდება განცხადებები. სოფო ბერიძე განაგრძობს თემას, სოფო გისმენთ. ვიდრე ეკაბესელია დააზუსტებს, რას გულისხმობდა იმ წერილში, რომელიც გამოქვეყნდა Facebook-ზე, ის იყო ღია წერილი და მიმართვა იყო არაერთი ადრესატი ყავდა ამ წერილს, საკმაოდ ბევრი მინიშნებები. მანამდე მართველი გუნდის წევრები დღესაც დარწმუნებით საუბრობენ, რომ არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში დეპუტატის მისამართით განხორციელებული მორალური ტერორის უკან არ დგას ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული რომელიმე პირი, რადგან როგორც უმრავლესობის წევრები ამბობენ, პირველ რიგში ფარული ჩანაწერების გავრცელება არ გახლავთ ქართული ოცნების ხელწერა და მეორე უმრავლესობის წევრები მიუთითებენ იმაზე, რომ არ შეიძლება მსგავსი ტიპის საქმეები ხელისუფლების ინტერესში შედიოდეს. თუმცა აქვე უმრავლესობის წევრები იმაზე საუბრობენ, რომ სწორედ პირადი ცხოვრების ამსახველი ამ ფარული ჩანაწერის გავრცელება ხელი შეუწყო ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად დაძაბვას სასამართლოს ირგვლივ დაპირისპირებულ პირებს შორის, გულისხმობ ერთი გუნდის წევრებს შორის. სწორედ ამიტომ ყველა მათგანი ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს ელოდება და მოითხოვს, რომ გამოძიებამ უსწრაფესად გასცეს ამ კონკრეტულ საქმეს პასუხი.
ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია ფარული ჩანაწერებით შანტაჟი, ზოგადად ამასთან დაკავშირებით მე კომენტარი გავაკეთე და რა თქმა უნდა მოხდეს გამოძიება, თუ იყო მართლა გავრცელებული, იმიტომ ისმის კითხვის ნიშნები იყო თუ არ იყო, თუ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ზოგადად საუბრობ, კატეგორიულად მიუღებელია ფარული ჩანაწერებით შანტაჟი. ჩვენ ყველა არ აქვს მნიშვნელობა დღეს ოპოზიცია, ხელისუფლებაში მყოფი ადამიანი, ყველა გავერთიანდით და შევთანხმდით იმაზე, რომ ასეთი თამაშის წესები და ეს მიდგომები კატეგორიულად მიუღებელია. ნებისმიერი ფორმით პირადი ცხოვრების ხელყოფა რაიმე სახით არის ჩემთვის პირადადაც და როგორც თავრობის წევრთვისაც ცალსახად მიუღებელი. ჯერა რომ გამოძიება ზუსტად ობიექტურად და მოკლე პერიოდში დაადგენს ამ ყველაფერს და ყველაფერს გაეცემა თავისი პასუხი. გააღვივა შუღლი, ასე ვთქვათ, სასამართლო თემატიკასთან დაკავშირებით დაპირისპირებულ მხარეებს შორის, იმიტომ რომ ვისმენთ ასევე ურთიერთ ბრალდებებს, გამოვრიცხავ რომ ეს იყოს თქვათ რაიმე შიგდა გუნდური დაპირისპირების საკითხი. ჩვენი ხელისუფლების ხელწერა არ არის მსგავსი მეთოდები და ჩვენ გვახსოვს უახლოესი პოლიტიკური წარსული, როცა 10,000-ობით ასეთი კადრი გროვდებოდა, ჩვენ ეს განადგურეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ალბათ სადღაც კიდე შემორჩა და ამ ბრძოლის უზნეო მეთოდს იყენებს ის, ვინც არის ოპონირებაში ხელისუფლებასთან. აღნიშნული საკითხი გუნდში განხილვის საგანი უნდა გახდეს. მე ვფიქრობ, რომ ნაკლებად სავარაუდო არის, რომ მართველი გუნდი და თუნდაც იმიტომ, რომ ლოგიკურად არ უნდა აწყობდეს მართველ გუნდს აღნიშნულის გავრცელება. გიორგი ახარიასაც და ყველა იმ ადამიანს, ვისაც სამართალდამცავ ორგანოებთან საქმე აქვს და ხელმძღვანელობს ამ მიმართულებას, კარგად ესმის, რომ ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს. გამოძიება რომ უნდა იყოს ძალიან დეტალური, ზედმიწევნით უნდა იქნას გამოძიებული და უმკაცრესად უნდა დაესაჯონ ის პირები, ვინც ასეთ რამეს აკეთებს. პირადი ცხოვრების სამსახურელი ფარული ჩანაწერის გავრცელების შემდეგ ეკაბესელიამ სოციალურ ქსელში ღია წერილი გამოაქვეყნა, სადაც წერდა, რომ მართულ გუნდში შეიჭრა მოძალადე, რომელიც სწორედ ამ ფორმით ცდილობს პრობლემების შექმნას გუნდში და ბესელი აქვე მიუთითებდა, რომ სწორედ ამას განიხილავს მისი მისამართით განხორციელებული მორალური ტერორის უკანაც ასეთ ადამიანებს განიხილავს. უფრო მეტი ამ თემაზე მისმა თანამოაზრეებმა ისაუბრეს, ასევე ქართული ოცნების წევრებმა. დეპუტატთა ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ ამ ყველაფრის უკან დგას ის ადამიანი, ვისაც მურუსიძე და ჩინჩალაძე უბადო მოსამართლეებად უნდოდა. მადლობა, სოფო ბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისში სავარაუდოდ H1N1 ვირუსით 30 წლის მამაკაცი გარდაიცვალა, თუმცა შემთხვევა ჯერ ლაბორატორიულად დადასტურებული არ არის. ზოგადად გრიპის ვირუსით კი 259 პაციენტი მკურნალობს, 2 მოზარდი ამ დრომდე რჩება იაშვილის კლინიკაში. დღეს იქ ჯანდაცვის მინისტრი იმყოფებოდა, რომელმაც პაციენტები პირადად მოინახულა. მანანა გაბელია გვეტყვის ახლა დეტალებს. მანანა, რა ხდება და რას ამბობს ჯანდაცვის მინისტრი? ნუცა იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალურ კლინიკაში კურნალობას 2 მოზარდი აგრძელებს, ისინი რეანიმაციულ განყოფილებაში არიან მოთავსებულები და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა ეს მკურნალობის პროცესი დაახლოებით 2 კვირა აგრძელდება. სწორედ ამ ვადიდან გამომდინარე ჯანდაცვის მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაგეგმილიყო კონსილიუმი, მასში სხვადასხვა კლინიკებიდან მოწვეულმა მედიკოსებმა მიიღეს მონაწილეობა და მკურნალობის პროცესის შესაძლო განვითარებაზე იმსჯელეს. თავად დავით სერგეენკო კონსილიუმში პედიატრის რანგში ჩაერთო, როგორც ის ამბობს, ყველა კლინიკაში, სადაც დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში მაინც გაგრძელდება მკურნალობის პროცესი, დაიგეგმება მსგავსი კონსილიუმები და მასში მონაწილეობას თავადაც მიიღებს. ახანგრძლივებული მკურნალობა რეანიმაციაში ნიშნავს, რომ უკვე გუნდური გადაწყვეტილებები არის საჭირო, რასაც კონსილიუმით განვახორციელებთ. მეც პირადადაც რახანეს ჩემი სპეციალობა არის ჩართული ვარ ამ კონსილიუმებში და ყველა კლინიკაში, სადაც ამ რისკ ჯგუფის პაციენტები იქნებიან 2 კვირაზე მეტი მკურნალობა რეანიმაციაში გრიპის გამო, ყველასთან ჩატარდება ეს კონსილიუმი. 2 ბავშვი არის რეანიმაციულ განყოფილებაში, ორივესთან მდგომარეობა გაუმჯობესებული არის, თუმცა ძალიან საყურადღებო არის. ბოლო მონაცემებით H1N1 ვირუსით ქვეყანაში 259 შემთხვევაა დაფიქსირებული. ეს გასული კვირის სტატისტიკასთან შედარებით რამდენიმე ათეულით ნაკლებია და როგორც მედიკოსები ამბობენ, ვირუსის პიკი უკვე გადავლილია, თუმცა დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ თბილისში H1N1 ვირუსით 30 წლის მამაკაცი დაიღუპა. დავით სერგენკო ამბობს, რომ ჯერ არ არის დადასტურებული იყო თუ არა ამის მიზეზი H1N1 და ამას ლაბორატორიული კვლევები დაადგენს. რაც შეეხება ვაქცინაციას, ის გრძელდება ქვეყანაში
3000 ვაქცინაა დამატებით შემოსული და ის მაღალი რისკის მქონე ჯგუფებისთვის არის განკუთვნილი და ამ დროისთვის მხოლოდ 1000 ვაქცინაა გამოყენებული. ეს იყო მანენა გაბელია. 2018 წლის დეკემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.6% შეადგინა, ხოლო 2018 წლის საშუალო რეალური ზრდა 4.8%-ით განისაზღვრა. მონაცემებზე სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა ისაუბრა. გოგიტე თოდრაძის განმარტებით წინასწარის შეფასებით ზრდა დამამუშავებელ მრეწველობაში, მშენებლობაში, სასტუმროებსა და რესტორნებში, ასევე უძრავი ქონების დარგებში შეინიშნება. ხოლო კლება დაფიქსირდა ელექტროენერგიის, აირისა და წყლის წარმოება განაწილების, ასევე ტრანსპორტისა და საფინანსო საქმიანობის დარგებში. მშენებლობის დარგში ზრდის მიზეზებს შორის აღსანიშნავია სამშენებლო პროექტების მოცულობის ზრდა. რაც შეეხება დამამუშავებელი მრეწველობის დარგს, ზრდა უკავშირდება ძირითადად ქიმიური წარმოების მოცულობის გაფართოებას, კერძოდ ფარმაცევტული პროდუქციის წარმოებას და თამბაქოს ნაწარმის ექსპორტის დასს. უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორში ზრდა განაპირობა ძირითადად ახალი კომპანიების ამოქმედებამ და არსებული კომპანიების მომსახურებაზე მოთხოვნის ზრდამ. რეგიონში არსებული გაურკვევლობის ფონზე საქართველოში დაფიქსირებული ეკონომიკური ზრდა საკმაოდ მდგრადია. ამ ზრდის და რეფორმების შედეგად მნიშვნელოვანია ინკლუზიური ეკონომიკური ზრდის მიღება, რათა ის აქტივობა, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, რეალურად აისახოს თითოეული მოქალაქის კეთილდღეობაზე. ქართული ჭიდაობის ეროვნული ფედერაციის ხარჯებთან დაკავშირებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გენერალურ პროკურატურას მიმართა. საუბარია 2016-2017 წლებში განხორციელებულ ფინანსურ ოპერაციებზე, რომელშიც აუდიტმა რამდენიმე ტიპის დარღვევა გამოავლინა. სანდრო გამსახურდია მუშაობს თემაზე. სანდრო, საინტერესოა რა პასუხი აქვს ფედერაციის პრეზიდენტ ბრალდებებზე? ქართული ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ ფედერაციას ფინანსური საქმიანობისას გარკვეული ხარვეზები ჰქონოდა, თუმცა გელა ბერუაშვილი ამბობს, რომ ეს ყველაფერი არ ყოფილა მიზანმიმართული და ის ამ პოზზე მუშაობის პერიოდში ცდილობდა მხოლოდ იმას, რომ ესპორტის სახეობა განვითარებულიყო. გელა ბერუაშვილმა ასევე უპასუხა იმ ფაქტსაც, რომელმაც საკმაოდ დიდი რეზონანსი გამოიწვია საზოგადოებაში, აუდიტის დასკვნაში ნათქვამია, რომ 32.000 ლარიდან 29.000 ლარი გადარიცხული იქნა გელა ბერუაშვილის შვილის სახელზე. ფედერაციის პრეზიდენტი ამბობს, რომ მისი ვაჟი სპორტსმენებს უწევდა ტრანსპორტირებას და ეს ანაზღაურებაც სწორედ ამ მომსახურების არის. აუდიტის სამსახური იყო შემოსული ჩვენ ფედერაციაში და მე მინდა გითხრათ, რომ შეიძლება, არ ვიცი, შეიძლება რაღაცები გადაცდომები იყო, არ ვიცი, მე ამიტომ საზოგადოებას ბოდიშ მოვხდი, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება რაღაცები ალბათ რაღაც გაურკვევლობის გამო გაკეთდა რაღაცები, მაგრამ ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვცდილობთ, ჩვენ უკვე მოვიწვიეთ იურისტები, უკვე მოვიწვიეთ ხალხი, რომელიც ამას შევისწავლით. ჭიდაობის ეროვნულ ფედერაციაში განვითარებულ მოვლენებს გამოეხმაურნენ სპორტის სამინისტროში. მინისტრის მოადგილემ შალვა გოგოლაძემ გააკეთა ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი. ის ფიქრობს, რომ რეგულაციები არის უფრო დასახვეწი, რათა უფრო გამჭვირვალე გახდეს ფედერაციების მხრიდან სახელმწიფო ბიუჯეტის მართვა. როგორც მოგეხსენებათ, არსებობს სპორტული ფედერაციების მხრიდან სახელმწიფო ბიუჯეტების ხარჯვის შესაბამისი რეგულაციები, მაგრამ როგორც ამ შემთხვევაში გვაჩვენა, ეს რეგულაციები არის დასახვეწი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ახლა მომავალში ვიმუშაოთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს მიმართულებები და სახელმწიფო ხარჯების უფრო მეტად კონტროლის მიმართულებით უფრო მეტად ვიმუშაოთ და უფრო მეტი კონტროლი განვახორციელოთ. მემაყურებელს ვეტყვი, რომ ქართული ჭიდაობა 2018 წლის 29 ნოემბერს მოხვდა იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში, რაც შეეხება ფედერაციის გარშემო განვითარებულ მოვლენებს. აუდიტის სამსახურმა უკვე მიმართა პროკურატურას, ჩვენ დაუკავშირდით მთავარ საგამოძიებო უწყებას, სადაც გვითხრეს, რომ საჭიროების შემთხვევაში დაიწყება შესაბამისი მოქმედებები. მადლობა, ეს იყო სანდრო გამსახურდია.
ჩვენ ახლა ვუბრუნდებით ქეთევან-წამებულის ქუჩას, სადაც მხუთავი აირის CO-ს დაგროვების შედეგად 7 ადამიანი გარდაიცვალა. ისინი იყვნენ ხელოსნები და ნაქირავე ბინაში ცხოვრობდნენ. ცხედრები დღეს აღმოაჩინეს. მარიამ ქართულიშვილი შემოგვიერთდება ამჯერად შემთხვევის ადგილიდან. მარიამ, რა შეგიძლია დამატებით გითხრა? თუმცა ოფიციალური კომენტარები გაკეთდა CO-ით ინტოქსიკაციის ფაქტთან დაკავშირებით. ცოტა ხნის წინ ადგილზე მოსულები იყვნენ ყაზტრანსგაზის თანამშრომლები და მათ განაცხადეს, რომ მარტის თვეში მოხდა გეგმიური შემოწმება, რა დროსაც ამ ბინაში, სადაც 7 ადამიანი CO-ით ინტოქსიკაციით გარდაიცვალა, მოხდა წყლის გამოთბობელის ჩაჭრა, ვინაიდან როგორც კომპანიის წარმომადგენელი აცხადებს, ადამიანებს ჰქონდათ თვითნებურად, კუსტარულად დამონტაჟებული წყლის გამოთბობელი და ამის შემდეგ მათ შეეზღუდათ ბუნებრივი აირის მიწოდება, თუმცა სავარაუდოდ კომპანიის წარმომადგენლები ვარაუდობენ, რომ ამის შემდეგ მოხდა თვითნებურად ისევ ხელახლა წყლის გამოთბობის დამონტაჟება, რა დროსაც მოხდა CO-ს დაგროვება და შემდეგ უკვე ინტოქსიკაცია. ასევე ცოტა ხნის წინ გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ კომენტარი აქ ადგილზე. ძალოვანი უწყების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, თუმცა მათაც პირველადი მოკვლევის შემდეგ თქვეს, რომ CO-ით ინტოქსიკაციის შედეგად 7 ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის არის მამაშვილი. მე შემიძლია განახოთ თუ რა ხდება, ახლა გაჩვენოთ პირდაპირ ეთერის რეჟიმში, თუ რა ხდება აქ ადგილზე, სადაც 7 ადამიანი გარდაიცვალა, ისინი იყვნენ მუშები. ნაქირავები ჰქონდათ ქეთევან-წამებულის გამზირზე 67 ნომერ კორპუსში, მე-7 სართულზე ბინა, სადაც ერთად ცხოვრობდნენ და დაახლოებით დღის 12 საათისთვის მეზობლები აცხადებენ, რომ მათ იგრძნეს ნამწვის სუნი. ამის შემდეგ მოვიდა ადამიანი, როგორც ისინი ამბობენ, სავარაუდოდ ეს ადამიანი იყო ამ 7 მუშის ხელმძღვანელი, ის ეძებდა მათ და შემდეგ მოხდა კარის შემტრევა, სადაც აღმოაჩინეს 7 ცხედარი. ვერც ერთი ადამიანის გადარჩენა ვერ შეძლეს. მედიკოსებმა აქ ადგილზე მობილიზებულები იყვნენ, როგორც სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლები, ასევე მეხანძრე მაშველები, თუმცა ვინაიდან საქმე უკავშირდებოდა ღია წვის კამერიანი გამოთბობლის დაზიანებას, ანუ ადგილი არ ქონია, ასე ვთქვათ, ბუნებრივი აირის დაგროვებას, სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები უძლურები იყვნენ და 7 ადამიანი, როგორც უკვე გითხარით, გარდაცვლილი იყო. მე გეტყვით, რომ ამ წუთებში აქ მობილიზებულია საპატრულო ეკიპაჟები, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ექსპერტ კრიმინალისტები, უშუალოდ იმ ბინაში, სადაც CO-ს გაჟონვა მოხდა, დაგროვდა. ამ წუთებში მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები, ყაზტრანსგაზის თანამშრომლებიც არიან აქ ადგილზე მობილიზებულები. ისინი ამბობენ, მათმა წარმომადგენელმა ჩვენ გვითხრა, რომ მათ ნახეს არქივი, სადაც აქვთ ჩანაწერი სწორედ ამ ბინაში კუსტარულად დამონტაჟებულ გამოთბობლის ჩაჭრასთან დაკავშირებით. ეს ფაქტი მოხდა მარტში და ამის შემდეგ გეგმური შემოწმება არ ითვალისწინებდა ხელახლა გადამოწმებას. ყაზტრანსგაზის წარმომადგენელმა გვითხრა, რომ ასეთ შემოწმება წელიწადში ერთხელ მიმდინარეობს და სწორედ 2018 წლის მარტში ჩაუჭრეს ამ ადამიანებს წყლის გამოთბობელი და ბუნებრივი აირი მათ არ მიეწოდებოდათ. ასევე კომპანიის თანამშრომელმა გვითხრა, რომ სავარაუდოდ სწორედ ამის შემდეგ მათ ხელახლა შეიყვანეს სახლში ბუნებრივი აირის მილი და კუსტარულად დაამონტაჟეს წყლის გამოთბობელი, რის შედეგადაც მოხდა CO-ს ღია წვის კამერიანი გამოთბობის დამონტაჟება, შემდეგ უკვე CO-ით ინტოქსიკაცია მოხდა და 7 ადამიანი დღეს დაახლოებით 12 საათისთვის იპოვეს გარდაცვლილი. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ სწორედ შემთხვევის ადგილს. როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებიან აქ, ასევე ჩვენი ინფორმაციით მერიის წარმომადგენლებიც და ისინი ოდნავ მოგვიანებით გააკეთებენ კომენტარებს, თუმცა ახლა თქვენ შეგიძლიათ ის ოფიციალური განმარტებები მოისმინოთ, რომელიც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ჩავწერეთ. CO-ით სავარაუდოდ გაზის ნამწვით ინტოქსიკაციის შედეგად გარდაცვლილია 7 ადამიანი. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება დაწყებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის პრიმა მუხლით, რაც 2 ან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს ექსპლუატაციის წესების დარღვევის გამო.
ადგილზე მობილიზებულია სამართალდამცავები, ყველა სამსახური შესაბამისი ექსპლუატაციის წესების დარღვევით იქნა გარდაცვლილი ეს ადამიანები. ბინა სადაც დაფიქსირდა უბედური შემთხვევა ყასტრანსგაზის სპეციალისტების მიერ გეგმიურად იყო შემოწმებული, ჩაიხსნა დარღვევით დამონტაჟებული წყალგამაცხელებელი, რომელიც გახდა სავარაუდოდ აღნიშნული უბედური შემთხვევის მიზეზი. გაზის გაჟონვასთან არანაირი საქმე არ აქვს ამ უბედურ შემთხვევას. ჩვენი ინფორმაციით და სავარაუდოდ ეს გამოწვეულია CO-ს დაგროვებით ბინაში. ბინაში არის დამონტაჟებული არასწორად დამონტაჟებული წყალგამაცხელებელი, რომელიც თვითნებურად არის მიერთებული ქსელზე. კომპანიის არქივში გაგვაჩნია შესაბამისად შედგენილი აქტი, რომელზეც მომხმარებელი აწერს ხელს გეგმიურად ბინაში შესვლა და დანადგარების შემოწმება, გაზგაყვანილობის გამართულობა გეგმიურად ხდება წელიწადში ერთხელ. შესაბამისად, მრცხველი აქ არის გარეთ გამოტანილი, მოხდა შესვლა და გაზის დანადგარზე გაზის მიწოდება შეწყდა. ყასტრანსგაზმა შეასრულა თავის სამუშაოები. აქედან გამომდინარე, სხვა კომენტარს მე ვეღარ გავაკეთებ. 7 ადამიანია, 7 ახალგაზრდები არიან, მამაკაცები არიან სულ ყველა. და იქ ცხოვრობდნენ თუ ნაკირავდნენ? ქირით იყვნენ. რა მოხდა რა იცი? გაზის გაჟონვაო და არ ვიცით არაფერი. მე ახლა არა, სხვადასხვა სოფლიდან არიან თურმე ჩამოსულები. 7 კაცი იყო იქ ქირით და მე მოვიდა თავისი უფროსი, ეძებდა თავის დროზე ვერ მოვიდნენ და მოვიდა და დაინახა და გააღო ფანჯრები გაგიჟდა რა. 7 კაცი ყველა გაგუდული იყო გაზით დღეს. 7 ცხოვრობდა და 7-ვე გარდაცვლილი. 7 ქირით, ხო, მუშები იყვნენ. სუნს გრძნობდით ანუ? სუნი იცით რა, როგორც ისეთი სუნი ვერ გაიგო და როცა დამწრის სუნი იყო. დიახ, აქ შემთხვევის ადგილზე მოდიან ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე რამდენიმე წუთში ჩვენი ინფორმაციით აქ უშუალოდ შემთხვევის ადგილზე მოვა კახა კალაძე, მანამდე კი ჩვენთან ერთად იმყოფება ახლა საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბატონი ბექა დავითულიანი. ბატონ ბექა, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, რა მოხდა შემთხვევის ადგილზე, ისევ გვაქვს შემთხვევა უბედურ შემთხვევასთან? ამწუხარად მოხდა უბედური შემთხვევა და დიდი ტრაგედია დატრიალდა, 7 ახალგაზრდა ადამიანია გარდაცვლილი. პირველადი ინფორმაციით ეს უკავშირდება თვითნებურად დამონტაჟებულ გამათბობელს. აქ ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეს გამათბობელი გაუმართლობის გამო დალუქულიც ჰქონდა შემსაბამის სამსახურებს, მაგრამ მე ახსნილი იყო ლუქი და გამოიწვია ხუთავი აირის დაგროვება CO-სი და გარდაცვალება და ეს ტრაგედია დატრიალდა. ესეთი სამწუხარო. რაც შეეხება ყასტრანსგაზის ოფიციალურ განმარტებას, მათ თქვეს, რომ გეგმიური შემოწმება ჩაატარეს, ამის შემდეგ ისევ თვითნებურად მიიყვანეს ადამიანებმა გაზის გამათბობელი, წყლის გამათბობელი. რეგულაციები აი ამ ფაქტის შემდეგ, როგორ ფიქრობთ, კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს თუ არა? აი ძალიან მოკლედ რომ შეგვიფასოთ. ხო, აქ სისტემური გადაწყვეტილებები ნამდვილად მისაღებია და ერთ ნაწილში მიღებულია, ორად უნდა გავყოთ, მე მგონი, ეს ორ მიმართულება და ერთი მიმართულება გაზგაყვანილობის სისტემის მოწესრიგება და სტანდარტთან შესაბამისობა, რადგან მუშაობა მიდის, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს სტანდარტი. და მეორე ნაწილია ეს უკვე ინდივიდუალური ყველა ოჯახში, რომ ეს გამათბობლები იყოს მწყობში და წესრიგში. ამას სჭირდება როგორც სტანდარტების დახვეწა, ასევე ჭირდება მატერიალურად რაღაცნაირად ხელისშეწყობა და ასევე ჭირდება ალბათ ცნობიერების ამაღლება, რომ ჩვენც ყველა ცოტა უფრო მეტი სიფრთხილით მიუდგეთ ამას, რომ ეხლა გვესმის გასაგებია, რომ ეხლა სახლში ყველგან შეიძლება ყოველდღე შემოწმება ვერ შევიდეს და ამიტომ სიფრთხილე რაღაც მაქსიმალურად უნდა გამოვიჩინოთ. ორი ნაწილია რა, პირველი ნაწილი შედარებით ადვირელად მოსაგვარებელია, ადვილად რა სისტემურად გადაწყვეტადი და მეორეში მოქალაქეების მაქსიმალური ჩართულობა და სიფრთხილე იქნება საჭირო ასევე.
დიდი მადლობა, ჩვენთან ერთად იყო ბატონი ბექადავითოლიანი, მე გაჩვენებთ ახლა თუ რა ხდება შემთხვევის ადგილზე, აქ ადგილზე მობილიზებულები არიან როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ტერიტორია მთლიანად შემოსაზღვრულია ყვითელი ლენტით, აქ ელოდებიან ხელისუფლების წარმომადგენლებს, ჩვენი ინფორმაციით კახა კალაძე, დედაქალაქის მერი წუთი-წუთზე მოვა ადგილზე, ის გაიცნობა აქ არსებულ ვითარებას და ამის შემდეგ უკვე გაკეთდება პირველი კომენტარები, შეფასებები, მანამდე კი გეტყვით, რომ ზუსტად აი ამ კორპუსის, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, მე-7 სართულზე მოხდა ეს ფაქტი. ღიაწვის კამერიანი გამოთფობელი ადამიანებმა თვითნებურად დაამონტაჟეს, რა დროსაც მოხდა CO2 ინტოქსიკაცია და დღეს დაახლოებით 12 საათისთვის 7 ადამიანის ცხედარი იპოვეს აი ამ საცხოვრებელი სახლის 67 ნომერი კორპუსის მე-7 სართულზე. ცხედრები ვერც ერთი მათგანის გადარჩენა ვერ მოხერხდა, ვინაიდან ისინი უკვე იყვნენ გარდაცვლილები იმ დროს, როდესაც მათმა ხელმძღვანელმა შეამტრია კარი და დახვდა ასეთი სურათი, 7 ადამიანი იყო გარდაცვლილი CO2 ინტოქსიკაციის შედეგად. თქვენ მოისმინეთ ყაზტრანსგაზის თანამშრომლის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ გეგმიური მონიტორინგის ფარგლებში მარტის თვეში, გასული წლის მარტის თვეში მოხდა სწორედ შემოწმება ამ ბინის, სადაც ჩაიხსნა წყლის გამოთფობელი, კუსტარულად იყო მიერთებული, თუმცა ამის მიუხედავად ისევ ადამიანებმა იქ ნაქირავი ბინაში მცხოვრებმა ადამიანებმა ისევ მიაერთეს თვითნებურად და უკვე რამოდენიმე თვის შემდეგ მოხდა ტრაგიკული შემთხვევა და CO2 ინტოქსიკაციის შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა, ესენი იყვნენ მუშები, მათ შორის იყო მამა-შვილიც, ისინი ერთად ქირაობდნენ ქეთამაწამებულის 67 ნომერში მე-7 სართულზე. ქირავდნენ ბინას, ასეთი აქ ვითარება ქეთამაწამებულის 67 ნომერ კორპუსში, აქ ამ დრომდე მობილიზებულები არიან ექსპერტ კრიმინალისტები, ისინი უშუალოდ მუშაობენ მე-7 სართულზე, სადაც CO2 ინტოქსიკაციის შედეგად 7 ადამიანი გარდაიცვალა. მადლობა მარიამ ქართოლიშვილი საუბრობდა შემთხვევის ადგილიდან. ახლა ქრონიკაში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რეკლამის შემდეგ თქვენ უყურებთ ქრონიკას 2-ზე. საქალაქო სასამართლოში თბილისის საბავშვო ბაგა-ბაღების ყოფილი დირექტორების სასამართლო პროცესი დასრულდა. სხდომაზე მოწმის სახით თბილისის მერიის აუდიტის სამსახურის უფროსი ბადრი გიორგიძე დაიკითხა. გიორგიძემ სასამართლოს იმ დარღვევების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია, რომელიც მონიტორინგის შედეგად კონკრეტულ ბაღებში გამოვლინდა. გიორგიძის ინფორმაციით დირექტორები ბავშვების კვებისთვის გამოყოფილ თანხებს სააგენტოსთან შეუთანხმებლად არამიზნობრივად ხარჯავდნენ. ბადრი გიორგიძე საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმეა, სწორედ მისი მომზადებულია დასკვნა, რის საფუძველზეც ბაგა-ბაღის დირექტორების სამსახურიდან გაათავისუფლეს. დაცვის მხარე კი მიიჩნევს, რომ დირექტორები ფინანსური კუთხით ყველაფერს თბილისის საბავშვო ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს უთანხმებდნენ და აუდიტის დასკვნა უსაფუძვლოა. დასკვნაში გვედავებიან თითქოს ბაგა-ბაღები კვების თანხას ითხოვდნენ რეგისტრირებული ბავშვების მიხედვით, რაც რეალურად ესაცი არ ხდებოდა. კერძოდ კვებისათვის გაწეული ხარჯების მოთხოვნაში ბაგა-ბაღი გაწერდა ფაქტობრივად მოსიარულე ბავშვების დაახლოებით 70%-ზე თანხას. მათ მიერ არასწორად ხდებოდა არამიზნობრივად ათეულობით 1000 ლარის როგორც გამოყენება სხვა მიზნით, ასევე არასწორად ხდებოდა კვებისათვის გახარჯული თანხების ჩამოწერა და მათი უნარჩვევები ამ შემთხვევაში არანაირად არ შეესაბამებოდა მათ მიერ დაკავებულ პროფესიულ მოთხოვნებს, ვინაიდან ამას ჰქონდა სისტემატური ხასიათი. პოლიტიკა თუ არასწორი იყო ფინანსებთან დაკავშირებით, რომ დაუბრუნდეთ, ეს მოდიოდა სააგენტოს მხრიდან. ფინანსურ გავლაზე, რომელსაც ადასტურებს ასევე მოწმა, ხდებოდა ყველა თვის 20 რიცხვში, ამას ესწრებოდა სააგენტოს ხელმძღვანელობა მოადგილე და ფინანსური სამსახურის ხელმძღვანელი. მიუხედავად ამისა, როდესაც დასკვნები მომზადდა, სააგენტოს ესე რომ ვთქვათ, შიდა აუდიტს და მერის სამსახურს არც კი გამოუთხოვია სააგენტოდან არც ერთი ფინანსური დოკუმენტი. მათმა მხოლოდ ფინანსური დოკუმენტების გამოთხოვა მოახდინეს მხოლოდ ბაგა-ბაღებიდან.
ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობა თემირლან მაჩალიკაშვილის, არჩილ ტატუნაშვილისა და უფლებადამცველ ვიტალი საფაროვის მკვლელობები. ეს ის საქმეებია, რომელიც ადამიანის უფლებათა ცენტრის შეფასებით განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს და რაზეც სახელმწიფოს პასუხი ჯერ კიდევ არ აქვს. ორგანიზაციამ დღეს ადამიანის უფლებათა მდგომარეობის შესახებ 2018 წლის ანგარიში წარადგინა. დოკუმენტი მოიცავს როგორც ცვლილებებისა და კანონმდებლობაში არსებული ხარვეზების მიმოხილვას, ასევე რამდენიმე სხვა მიმართულებას, ფემიციდ, სიძულვილის ნიადაგზე ადამიანების უფლებების შელახვის ფაქტებს და ლგბტ ადამიანების უფლებებს. ადამიანის უფლებათა ცენტრის ხელმძღვანელი ალეკოც ქიტიშვილი ამბობს, რომ ყველა ეს მიმართულება კვლავ გამოწვევად რჩება. ანგარიში გაკრიტიკებულია მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან არასამთავრობო ორგანიზაციების მისამართით გაკეთებული განცხადებებიც. ყველაზე მნიშვნელოვანი მტკივნეული საქმეები ეს არის პირველ რიგში თბილისში ხორავას ქუჩაზე მოკლული არსუწოვნების საქმე, თემილან მაჩალიკაშვილის მკვლელობის საქმე, რამაც გამოიწვია მთელი რიგი პროცესები თბილისში, საქართველოში და გამოხვა ამას მთავარი პროკურორის გადადგომა და გამოვლინდა სხვადასხვა სისტემური პრობლემები საგამოძიებო ორგანოებში, სასამართლოში, სწორედ ამ საქმეებიდან გამომდინარე. გამოხატვის თავისუფლება შეილახა 2018 წელს, შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლება შეილახა, ასევე სახეზე იყო რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, რასაც შედეგად მოჰყვა არაერთი საპროტესტო აქცია, თუმცა არსებობდა 2018 წელს ისეთი მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელიც დაკავშირებული იყო საქართველოს მთავარი პროკურატურის რეფორმასთან, თუმცა ეს უკვე განხორციელდება ალბათ მომდევნო წლებში. თბილის ახალი ბიზნეს აქსელატორი შეემატა, რომელიც ვეტერანთა და შრომის პარკში კახა კალაძემ გახსნა. პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა ევროკავშირის ელჩმა საქართველოში კარლ ჰარცელმა. დღეს პარკის ტერიტორიაზე მოქმედი სტარტაპ ბიზნესების გამოფენა გაიმართა. ასევე მოეწყო 50-მდე მეწარმის პროდუქციის გამოფენა გაყიდვა. ამ პროექტით ჩვენ ხელს უწყობთ ახალგაზრდებს თავიანთი იდეების განხორციელებაში, ვეხმარებით ბიზნეს გეგმის დაწერაში, ბიზნესთან კომუნიკაციაში და ურთიერთობაში, რომ მოვახერხოთ და შევძლობთ მათი იდეების რეალობად ქცევა და განხორციელება. ჩვენ ამ პროექტში ვეხმარება ევროკავშირი, 500.000 არის გამოყოფილი ევროკავშირის მხრიდან და ჩვენც ვამატებთ თანხებს, რომ ამით მოხდეს ხელშეწყობა, იყოს ახალგაზრდების ჩართულობა. დღეიდან ეს სივრცე არის ღია, ადამიანს შეუძლია როგორც ფიზიკურად მოვიდეს აქ, ასევე გამოიყენოს ჩვენი ვებგვერდი spark.gov.g, დარეგისტრირდეს და იმის მეშვეობით მიიღოს ინფორმაცია იმ სრულ სერვისებზე, რაც ჩვენ გაგვაჩნია. შეუძლია ნაწილობრივ ისარგებლოს ჩვენი სერვისებით, ან სრული პაკეტით მოვიდეს და ისარგებლოს როგორც სამუშაო საზიარო სივრცით, ასევე ბიზნეს კონსულტანტების დახმარება, ასევე ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი საინტერესო სემინარი და ვორქშოპი ბიზნეს თემატიკაზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ამაღელვებელი ღონისძიება ჩემთვის. ამ პროექტის მიზანი კარგი იდეების რეალურად ქცევა, ასევე იმაში დარწმუნება, რომ კარგი იდეების მქონე მეწარმეები იღებენ საჭირო დახმარებასა და მხარდაჭერას. ეს არის იმ პროგრამის მხოლოდ ნაწილი, რომელსაც ევროკავშირი ახორციელებს. მისი სახელია მერები ეკონომიკური განვითარებისთვის. ჩვენ ავირჩიეთ თბილისი, მუშაობთ მერიასთან და საკრებულოსთან, ასევე მინისტრებთან ერთად. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ვაშინგტონში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში შეხვედრებს განაგრძობს. პარლამენტარები კონგრესმენებს ტომ მალინოვსკის, ჯონ კურტის და ელისა სლოტკინს შეხვდნენ. მხარეებმა საქართველოსა და ამერიკას შორის არსებულ ორმხრივ ურთიერთობებსა და ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების მიმდინარეობაზე ისაუბრეს. ასევე საუბარი შეეხო საქართველოს მხარდაჭერის აქტს, ნატოში ინტეგრაციის პროცესს და ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ ეს ახლად არჩეული კონგრესმენები ჩავრთოთ ჩვენთვის მნიშვნელოვანი საკითხების ლობირებაში. გჭირდება ჯერ კიდევ ამერიკის შეერთებული შტატების აქტიური მხარდაჭერა. ეს არის ის, რომ მათ მხარი დაუჭერონ საქართველოს თაობაზე ინიცირებულ საქართველოს მხარდაჭერის შესახებ კანონს. სურვილი არის, რომ კონდეს უფრო მჭიდრო სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ამ პროცესში უკვე დაწყებული არის
პრეზიდენტის დიალოგი. საქართველოს სარგებლობს ძალიან მყარი ორპარტიული მხარდაჭერით ამერიკის შეერთებულ შტატების მხრიდან. ჩვენ გვაქვს ძალიან დატვირთული დღის წესრიგი და შეხვედრები როგორც ძველ მეგობრებთან, ისევე ახალ კონგრესმენებთან, სწორედ მიეძღვნა იმ საკითხებზე საუბარს, სადაც ვაპირებთ ჩვენ გავაღრმავოთ ეს ურთიერთობები, იქნება ეს თავდაცვა და უსაფრთხოება, ვაჭრობა და ეკონომიკური საკითხები თუ სხვა. სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაციას თითქოს თბილისში სასმელ წყალს ფეკალური მასები შეერია და უნკანიდან წყლის დალევა 3 დღის განმავლობაში საშიშია, ჯორჯიან ვოთერ ენდ ფაუერში დეზინფორმაციას უწოდებენ. კომპანიის განცხადების მიხედვით სასმელი წყლის ხარისხი სრულად შეესაბამება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებსა და ეროვნული რეგლამენტის მოთხოვნებს. კომპანიის ლაბორატორიის სპეციალისტები კი სასმელი წყლის ხარისხს ყოველდღიურად 24 საათიან რეჟიმში აკონტროლებენ. შეერთებულ შტატებში უამინდობის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 12-მდე გაიზარდა. მანამდე ადგილობრივი სამაშველო სამსახურები 5 გარდაცვლილის შესახებ ავრცელებდნენ ინფორმაციას. პოლარული ციკლონი ქვეყნის ცენტრალურ და დასავლეთ რაიონებს დაატყდა თავს ჰაერის ტემპერატურის რეკორდული ვარდნისა და დიდ თოვლობის გამო რამდენიმე შტატში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. ჩიკაგოში ტემპერატურა -28 გრადუსამდე დაეცა. ქალაქსა და მის შემოგარენში დაიხურა სკოლები, არ ფუნქციონირებს სახელმწიფო დაწესებულებები. ქარბუქის გამო ათასობით ავიარეისი გადაიდო. სინოპტიკოსები უახლოეს დღეებში ტემპერატურის -53 გრადუსამდე დაცემას ვარაუდობენ. კაშხლის ჩამოშლის შედეგად დაღუპულთა რიცხვი გაიზარდა ბრაზილიაში. ბოლო მონაცემებით კატასტროფას 99 ადამიანი ემსხვერპლა. დაშავებულთა რაოდენობა კი 260 აღწევს. მანამდე ვრცელდებოდა ინფორმაცია 85 გარდაცვლილის შესახებ. კატასტროფის ზონაში სამაშველო სამუშაო ამ დრომდე გრძელდება. ვენესუელაში 3 ფრანგი ჟურნალისტი დააკავეს, ისინი საპროტესტო აქციას აშუქებდნენ. მანამდე ცნობილი გახდა, რომ კარაკასში პრეზიდენტის რეზიდენციასთან ჩილეს საზოგადოებრივი მაუწყებლის 2 თანამშრომელი დააპატიმრეს, თუმცა მალევე გაათავისუფლეს. ვენესუელის ოპოზიციის ლიდერმა ხუან გუაიდომ თავი ქვეყნის დროებით პრეზიდენტად 23 იანვარს გამოაცხადა. თუმცა ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი ნიკოლას მადურო პოსტის დატოვებას არ აპირებს. მისი გადადგომის მოთხოვნით კარაკასა და ქვეყნის დიდ ქალაქებში მასშტაბური საპროტესტო აქციები იმართება. თეთრი სახლის ლიდერის პრეს-მდივნის სარა სანდერსის თქმით, დონალდ ტრამპის პრეზიდენტობა ღმერთს სურდა. სხვადასხვა დროს ღმერთი მოგვიწოდებს სხვადასხვა როლის შევასრულოთ. ვფიქრობ, მას სურდა, რომ დონალდ ტრამპი პრეზიდენტი გამხდარიყო, აღნიშნა სანდერსმა. ნიუ-იორკში კგბ-ს ჯაშუშური მუზეუმი გაიხსნა. საბჭოთა სიძველეების კოლექციონერები გამოფენის ორგანიზატორებისთვის თავიანთი კოლექციის გადაცემას დათანხმდნენ, რომელიც საბჭოთა სპეცსამსახურების მუშაობის მეთოდებს ეძღვნება. ექსპოზიციაზე სტალინის, ლენინისა და ჟერშინსკის პორტრეტები, პლაკატები და საბჭოთა სპეცსამსახურის კუთვნილის სხვადასხვა ნივთია წარმოდგენილი. Эту выставку со всей серьезностью. К составлению экспозиции они привлекли историков из ბეჭდების მბრძანებლის რეჟისორი პიტერ ჯექსონი ახალი დოკუმენტურ ფილმს გადაიღებს, რომელშიც აღწერილი იქნება თუ როგორ იწერდა ლეგენდარული ჯგუფი ბიტლზი დაშლამდე ცოტა ხნით ადრე ალბომ Let It Be. ფილმში 55 საათიან ფირს გამოიყენებენ, რომელიც 1969 წლის იანვარშია გადაღებული. ლიონში მზარეულობის საერთაშორისო კონკურსი დასრულდა. ოქროს ბოკუზის გამარჯვებული დანიის გუნდი გახდა. მათ მიერ მომზადებული კერძები ჟიურიმ საუკეთესოდ აღიარა. პრესტიჟული ტიტული, რომელსაც კულინარიულ ოსკარსაც უწოდებენ, დანიელებმა უკვე მეორედ მოიპოვეს. საქართველოს წელს კონკურსზე სტუმრის სტატუსით პირველად იყო წარმოდგენილი. გამოშვების დასასრულს ვუბრუნდებით უბედურ შემთხვევას და ქეთევანწამებულის გამზირს, სადაც მხუთავი აირის ცელს დაგროვების შედეგად 7 ადამიანი გარდაიცვალა. თბილისის მერს ელოდნენ ადგილზე და ახლა მარიამ ქართულიშვილი მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციას. მარიამ, გიცმეთ.
დიახ, ნუცა ქეთევან წამებული 67 ნომერში ამ დრომდე სამართალდამცველები მუშაობენ, ექსპერტ კრიმინალისტები იმყოფებიან 67 ნომერი კორპუსის მე-7 სართულზე, სადაც ამ დროისთვისაც მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, თუმცა პირველადი ინფორმაციით, რომელიც მედიაში ვრცელდება და ასევე ოფიციალური უწყებები უკვე ღია დადასტურებენ არის ის, რომ 7 ადამიანი, 7 მუშა CO2 ინტოქსიკაციის შედეგად გარდაიცვალა. აი ახლა სწორედ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟი ტოვებს ტერიტორიას, თუმცა აქ ადგილზე მობილიზებულები არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. პირველადი ინფორმაციით, როგორც ჩვენ ადგილობრივები გვიყვებიან, დაახლოებით დღის 12 საათზე მათ იგრძნეს საკმაოდ დამწვრის სუნი, მძაფრის სუნი, თუმცა ამის შემდეგ მალევე მოვიდა ადამიანი, რომელიც იყო ამ 7 მუშის ხელმძღვანელი, ის ეძებდა ამ ადამიანებს და როდესაც შეამტვრიეს სახლის კარი, მათ დახვდათ, შეიძლება ითქვას, რომ საზარელი სურათი 7 ადამიანი იყო გარდაცვლილი, ადგილზე გამოიძახეს დაუყოვნებლივ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა, ასევე სამაშველო სამსახურები, თუმცა მათი გადარჩენა ვერ მოხერხდა, ისინი იყვნენ გარდაცვლილები, როდესაც მათი ცხედრები აღმოაჩინეს. ამ დროისთვის შეიძლება ითქვას, რომ პირველადი ინფორმაციით 7-ვე დაახლოებით გუშინ გვიან ღამით გარდაიცვალა. ამ ინფორმაციას ჯერჯერობით არადასტურებენ ოფიციალური უწყების წარმომადგენლები, თუმცა სწორედ ამაზე საუბრობდნენ ყაზტრანსგაზის წარმომადგენლები, რომლებიც ადგილზე იყვნენ მობილიზებულები ასევე დილიდან, მათ შეისწავლეს აქარსებული ვითარება და კომპანიის წარმომადგენელმა გითხრა, რომ სწორედ 67 ნომერში მე-7 სართულზე იმ ბინაშისაც ეს ტრაგედია მოხდა. დაახლოებით მარტვის თვეში გეგმიური ინსპექტირების დროს ყაზტრანსგაზის წარმომადგენლებმა გადაკეტეს წყლის გამათბობელი, რომელიც კუსტარულად იყო მიყვანილი, თუმცა ამის შემდეგ, როგორც კომპანიაში აცხადებენ, მუშებმა ხელახლა შეიყვანეს წყლის გამათბობელი, თვითონ დაამონტაჟეს და რამდენიმე თვის შემდეგ უკვე მოხდა ეს ტრაგედია. სავარაუდოდ გუშინ გვიან ღამით მოხდა ინტოქსიკაცია CO2, რის შედეგადაც 7 ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის არიან მამაშვილიც. ამ წუთებში მიმდინარეობს გარდაცვლილების იდენტიფიცირების პროცესი შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენ გვეუბნებიან, რომ აქტიურად მიმდინარეობს ამ კუთხით, ასე ვთქვათ, საგამოძიებო მოქმედებები იმისათვის, რომ დადგინდეს თუ ვინ იყვნენ ეს ადამიანები, მათი იდენტიფიცირება მოხდეს, ჯერჯერობით უცნობია ასევე იციან თუ არა ამ ადამიანების ახლობლებმა მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით. ბუნებრივად ჩვენ ვრჩებით ადგილზე, აქ ელოდებიან დედაქალაქის მერიის წარმომადგენლებს, მათ შორის, რა თქმა უნდა, დღის განმავლობაში ცოტა ხანში მოვა კახაკალაძე, რომელიც ადგილზე გაეცნობა არსებულ ვითარებას, მანამდე კი ის კომენტარი რომლებიც ჩვენ ადგილზე ჩავწერეთ. CO2 სავარაუდოდ გაზის ნამწვით ინტოქსიკაციის შედეგად გარდაცვლილია 7 ადამიანი. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება დაწყებულია საქართველოს სისხლისამართლის კოდექსის 240 მუხლის პრიმა მუხლით, რაც 2 ან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს ექსპლუატაციის წესების დარღვევის გამო. ადგილზე მობილიზებულია სამართალდამცავები, ყველა სამსახური შესაბამისი ექსპლუატაციის წესების დარღვევით იქნა გარდაცვლილი ეს ადამიანები. ბინა სადაც დაფიქსირდა უბედური შემთხვევა ყაზტრანსგაზის სპეციალისტების მიერ გეგმიურად იყო შემოწმებული, ჩაიხსნა დარღვევით დამონტაჟებული წყალგამაცხელებელი, რომელიც გახდა სავარაუდოდ აღნიშნული უბედური შემთხვევის მიზეზი. გაზის გაჟონვასთან არანაირი საქმე არ აქვს ამ უბედურ შემთხვევას. ჩვენი ინფორმაციით და სავარაუდოდ ეს გამოწვეულია CO-ს დაგროვებით ბინაში. ბინაში არის დამონტაჟებული არასწორად დამონტაჟებული წყალგამაცხელებელი, რომელიც თვითნებურად არის მიერთებული ქსელზე. კომპანიის არქივში გაგვაჩნია შესაბამისად შედგენილი აქტი, რომელზეც მომხმარებელი აწერს ხელს გეგმიურად ბინაში შესვლა და დანადგარების შემოწმება, გაზგაყვანილობის გამართულობა გეგმიურად ხდება წელიწადში ერთხელ. შესაბამისად, მრიცხველი აქ არის გარეთ გამოტანილი, მოხდა შესვლა და გაზის დანადგარზე გაზის მიწოდება შეწყდა.
ყასტრანსგაზმა შეასრულა თავის სამუშაოები. აქედან გამომდინარე სხვა კომენტარს მე ვეღარ გავაკეთებ. სავარაუდოდ გარდაცვალება დადგა საღამოს 112 და ზარის სასწრაფო დახმარების მანქანების ბრიგადებთან შემოვიდა 12:57-ზე 4 წუთში იყო სასწრაფო ადგილზე და მათ დახვდათ საკმაოდ მძიმე სურათი 7 მამაკაცი არის გარდაცვლილი და ამ ეტაპზე ეს არის მხოლოდ ცნობილი ამ წუთებში მიმდინარეობს მოკვლევა და ალბათ სულ ცოტა ხანში გვეცოდინება უფრო კონკრეტული დეტალები სავარაუდოდ არის კუსტარულად დამონტაჟებული წყლის გამოთქმელი. სისტემური პრობლემები არსებობს, ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ძალიან აქტიური კომუნიკაცია, ესე ვთქვათ, სხვადასხვა უწყებებს შორის, თუმცა მეორე თემა არის ინდივიდუალური პასუხისმგებლობის თემა და ალბათ ყველამ უნდა მივაქციოთ ჩვენს ოჯახებში დამონტაჟებულ გაზის გამოთქმელებს და მსგავსი ტიპის დანადგარებს უფრო მეტი ყურადღება. პირველადი ინფორმაციით ეს უკავშირდება თვითნებურად დამონტაჟებულ გამათბობელს. აქ ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეს გამათბობელი გაუმართლობის გამო დალუქულიც ჰქონდა შემსაბამის სამსახურებს, მაგრამ მე ახსნილი იყო ლუქი და გამოიწვია ხუთავი აირის დაგროვება CO-ში და გარდაცვალება და ეს ტრაგედია დატრიალდა. სისტემური გადაწყვეტილებები ნამდვილად მისაღებია და ერთ ნაწილში მიღებულია ორად უნდა გავყოთ მე მგონი ეს ორ მიმართულება და ერთი მიმართულება გაზგაყვანილობის სისტემის მოწესრიგება და სტანდარტთან შესაბამისობა, რადგან მუშაობა მიდის, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს სტანდარტი. და მეორე ნაწილია ეს უკვე ინდივიდუალური ყველა ოჯახში, რომ ეს გამათბობლები იყოს მწყობში და წესრიგში. ამას სჭირდება როგორც სტანდარტების დახვეწა, ასევე ჭირდება მატერიალურად რაღაცნაირად ხელისშეწყობა და ასევე ჭირდება ალბათ ცნობიერების ამაღლება, რომ ჩვენც ყველა ცოტა უფრო მეტი სიფრთხილით მიუდგეთ ამას. რაფერის არანაირი გაზისუნი არ გვიგწნია. არა, დროს არ გახდა საჭირო რომ თქვა ყასტანს გაზის თანამშრომლები გამოგიყვანოს. არა, არანაირად სუნი არ ყოფილა არასოდეს. აქამდე თუ ყოფილა რაიმე პრობლემა ან გაზის სუნთან და არა. არის არასდროს გამხდარა საჭირო რომ თქვა გამოგეძახებინათ ყასტანს გაზის თანამშრომლები, მსგავსი პრობლემები გაუმართავობასთან არ ქონდა. არა, არ ქონდა. 7 ადამიანია, 7 ახალგაზრდები არიან და მამაკაცები არიან ყველა. და იქ ცხოვრობდნენ თუ ნაკირავდნენ? ქირით იყო. რა მოხდა რა იცი? გაზის გაჟონვაოდ არ ვიცით არაფერი. მე ახლა არა, სხვადასხვა სოფლიდან არიან თურმე ჩამოსულები. 7 კაცი იყო იქ ქირით და მე მოვიდა თავისი უფროსი, ეძებდა თავის დროზე ვერ მოვიდნენ და მოვიდა და დაინახა და გააღო ფანჯრები გაგიჟდა რა. 7 კაცი ყველა გაგუდული იყო გაზით დღეს. 7 ცხოვრობდა და 7-ვე გარდაცვლილი. 7 ქირით, ხო, მუშები იყვნენ. სუნს გრძნობდით ანუ? სუნი იცით რა, როგორც ისეთი სუნი ვერ გაიგო და როცა დამწრის სუნი იყო. როგორც მოისმინეთ, ხელისუფლების წარმომადგენლები შიდა ქსელის მოწყობის რეგულაციების გამკაცრებაზე საუბრობენ და რეგულაციების უმოკლეს დროში ამოქმედებაზე საუბრობენ. ასევე აქ ადგილზე არიან მოსულები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ ასევე აქვთ ინფორმაცია, რომ სწორედ CO2 ინტოქსიკაციის შედეგად გარდაიცვალა 7 ადამიანი. მე შეგახსენებთ, რომ მათ შორის არის მამა-შვილი, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის მიმდინარეობს ცხედრების იდენტიფიცირება, ამის შემდეგ უკვე სავარაუდოდ მოხდება მათი ახლობლებისთვის მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიწოდება. მე კიდევ ერთხელ გვაჩვენებ ჩვენს მაყურებელს თუ რა ხდება შემთხვევის ადგილზე. აქ ტერიტორია მთლიანად შემოსაზღვრულია ყვითელი ლენტით, მობილიზებულია საპატრულო სამსახური, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებიან ლენტის შიგნით. ასევე ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობენ ქეთევან-წამებულის 67 ნომერ კორპუსში, მე-7 სართულზე, იქ სადაც CO2 ინტოქსიკაციის შედეგად 7 ადამიანი გარდაიცვალა. სავარაუდოდ ეს პირველადი მოკვლევის და საგამოძიებო მოქმედებების დასრულების შემდეგ უკვე მოხდება ცხედრების გადასვენება ექსპერტიზაზე.
და საბოლოოდ სწორედ ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ გახდება ცნობილი თუ რა გახდა ტრაგედიის მიზეზი და 7 ადამიანის გარდაცვალების უკვე ოფიციალური მიზეზი, თუმცა აქ ჩვენ ჩავწერეთ ყაზტრანსგაზის თანამშრომელი, რომელიც კომენტარიც ჩვენც მოისმინეთ და ის ამბობს, რომ დაახლოებით 1 წლის წინ მათ გეგმიური ინსპექტირების შედეგად შეამოწმეს საცხოვრებელი სახლი, აღმოაჩინეს, რომ კუსტარულად იყო წყლის გამოთბობელი შეყვანილი, მოხდა გამოთბობლის ჩაჭრა, გაზის მილის ჩაჭრა, თუმცა ამის შემდეგ რამდენიმე თვეში მათ ხელახლა მიაერთეს, რამდენიმე დღეში უკაცრავად ხელახლა მიაერთეს გაზის წყლის გამოთბობელი, რა დროსაც მოხდა CO-ს გაჟონვა, დაგროვდა და 7 ადამიანი სწორედ CO-ს ინტოქსიკაციის შედეგად გარდაიცვალა სავარაუდოდ გუშინ გვიანღამე, მათი ცხედრები კი მათივე ხელმძღვანელმა დაახლოებით დღეს 12 საათზე იპოვა, ასეთი აქ ვითარება ქეთევან წამებული 67 ნომერში, სადაც ტრაგედიის შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის არის მამაშვილი. მადლობა, მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა შემთხვევის ადგილიდან. მე კი ახლა გეტყვით უახლეს ინფორმაციას. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაში ცნობილია მნიშვნელოვან პოლიტიკურ საქმეზე. რუსეთს დაეკისრა 10 მილიონი ევროს გადახდა. საუბარი არის საქმეზე, რომელიც არის საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ და ეს ეხება 2006 წელს რუსეთიდან საქართველოს მოქალაქეების მასიურ დეპორტაციას. 10 მილიონის ევროს გადახდა მოუწევს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების მიხედვით რუსეთს საქართველოსთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის. ეს გადაწყვეტილება რამდენიმე წუთის წინ უკვე დადგა და ცოტა ხანში უკვე იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი გააკეთებს განცხადებას და ჩვენ ბრიფინგის დაწყებისთანავე ქრონიკა სპეციალური გამოშვებით დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს ჯიზე. დროებით.